მოგესალმებით. ეს არის ლოლექს სოლისითორს და დღეს ვისაუბრებთ საარბიტრაჟო დათქმაზე. დაიწყეთ სწორად. არბიტრაჟი მხოლოდ ისეთივე კარგია, როგორიც თქვენს მიერ შედგენილი დათქმა. ცუდად შედგენილი პუნქტები იწვევს დაგვიანებას, დავებს პროცედურებზე და ზოგჯერ გადაწყვეტილების გაუქმებასაც კი. კარგი დათქმა უნდა იყოს მკაფიო. არბიტრაჟის ადგილი ლონდონი იქნება, სინგაპური, პარიზი, წესები არის იგივე. პროცესის ენა. ამ დეტალების გარეშე თქვენ რისკავთ ზედმეტ ხარჯებს და მთავარი დავის დაწყებამდეც კი. ძლიერი დათქმა ნიშნავს გარკვეულობას და ქაოსის თავიდან აცილებას. აფორმებთ კონტრაქტს? Lolex Solicitors გადახედავს თქვენ საარბიტრაჟო დათქმას და დააზღვევს თქვენს მომავალს. მოგესალმებით. ეს არის Lolex Solicitors და ამ ვიდეოში ვისაუბრებთ დაჩქარებულ გადაწყვეტილებაზე, ანუ summary judgment. მოგება პროცესის გარეშე. ყველა საქმეს არ სჭირდება სრულფასოვანი სასამართლო განხილვა, ანუ summary judgment საშუალებას აძლევს სასამართლოს ვადაზე ადრე გადაწყვიტოს საქმე. თუ მეორე მხარეს წარმატების რეალური შანსი არ აქვს. ეს უფრო სწრაფი და იაფია, მაგრამ მოთხოვნები არის მკაცრი. თქვენ უნდა დაამტკიცოთ, რომ სარჩელი ან დაცვა უიმედოა და მოწმეებს დაკითხვას აზრი არ აქვს. რისკი გვაქვს, თუ სასამართლო ჩათვლის, რომ საკითხი დეტალურ შესწავლას საჭიროებს, თქვენი მოთხოვნა უარყოფილი იქნება და ხარჯების გადახდა მოგიწევთ. სწორად გამოყენებული კი არის, ეს არის ზუსტი დარტყმა. დაუკავშირდით Lolex Solicitors და გაიგეთ, კვალიფიცირდება თუ არა თქვენი საქმე დაჩქარებული წესის მოსაგებად.